ეს არის ჩემი ბავშვობის ნამდვილი ამბავი. 11 წლის ვიყავი, სკოლიდან სახლში მივდიოდი. უცებ ქუჩაში ვიღაც მოხუცი ქალი დავინახე, რომელიც მე მიყურებდა. მას ძალიან ნაცნობი სახე ჰქონდა, მაგრამ ყურადღება არ მიმაქცია და სახლში წავიდი. გვიანობამდე მეგობრებს ვემესიჯებოდი, რა დროსაც ჩამეძინა და უცნაური სიზმარი ვნახე. ჩემი გარდაცვლილებებია ჩემს დაბადებამდე მოვიდა ჩემთან. ჩემს ოთახში ვიყავით, ვთამაშობდით და თან სასიამოვნო საუბარი გვქონდა. ბები ამბობდა, რომ მას რაღაცის მოცემა უნდოდა. წარმოდგენა არ მქონდა რა იყო ეს, მაგრამ მე მას დავთანხმდი. შემდეგ რა მოხდა არ მახსოვს, მაგრამ რომ გამომეღვიძა, ვიცოდი, რომ დილა იყო, რადგან დედაჩემმა დამიძახა, რომ სკოლაში წასვლის დრო იყო. ჩვეულებრივი დილა იყო, უბრალოდ სათვალი არ მეკეთა, რაც უცნაურია, რადგან მე ის მჭირდება, რათა კარგად დავინახო. ჯერ აბაზანაში შევედი, შემდეგ კი მისაღებ ოთახში ჩავედი. დედა საჭმელს მიკეთებდა, მე კი უბრალოდ ტელევიზორი ჩავრთე. იმ მომენტში, როცა დედას საუზმე მქონდა ჩემთვის, როგორც კი შემომხედა, ყველაფერი ხელიდან გაუვარდა. მე მეგონა ალბათ სათვალის გარეშე რომ დამინახა მაგიტომ თქო, მაგრამ ის კისერზე მიყურებდა. მიზეზი ის გახლდათ, რომ კისერზე ოქროს კელსაბამი მეკეთა. არ ვიცი ეს კელსაბამი საიდან მოვიდა, მეც პირველად ვხედავდი, როგორც ჩანს, როცა მეძინა ღამით ვიღაცამ ჩამომკიდა. დედა მითხრა, რომ ეს კელსაბამი ჩემს დაბადებამდე დაკარგა, მაგრამ სად და როგორ არ ახსოვდა. მან ბებიას ძველი ფოტო მანახა, სადაც ეს კელსაბამი ეკეთა. სურათს რომ დავხედე, შოკში ჩავარდი. ეს ის ქალი იყო, ვინც მე ქუჩაში და სიზმარში ვნახე. მინდოდა დედასთვის დამებრუნებინა ეს კელსაბამი, მაგრამ მან უფლება მომცა, რომ მქონოდა და მეტარებინა. ამ ყველაფერთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვა მაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, პასუხი გაუცემელია. სად იყო ამდენ ხანს, სად დაიკარგა, ან რატომ გაჩნდა ახლა? დღემდე ეს კელსაბამი მიკეთია და არ ვიხსნი. ფიქრობ, რომ ეს ჩემი იღბლიანობის ნიშანია.